დიახ. საქმიანობის საკვანძო მიმართულება რა არის? საქმიანობის საკვანძო მიმართულება ნიშნავს. საქმიანობის საკვანძო მიმართულება რას ნიშნავს? მნიშვნელოვანი რა არის აქ? მცენარეებისათვის ორგანული ნიადაგის სასუფის წარმოების ორგანიზაცია. ესე იგი, აქ არის ლაპარაკი მცენარეებზე, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია ლაპარაკი და ეს არის მიმართულება სასუფის წარმოების ორგანიზაცია, რომელიც მოიყვანს ეკოლოგიურად სუფთა მცენარეს. საქმიანობა, რომელიც მიმართულია სასოფლო სამეურნეო კულტურების, ბოსტნეულისა და კენკროვანი კულტურების მოსაყვანად. უზრუნველყოფს ნიადაგის ელექსირის გამოყენების ეფექტურობის დემონსტრაციას. ეს რაც შეეხება მცენარეებს. ასევე ორგანული მეცხოველეობის განვითარება ბიოსფერული ორანჟერეის კლასტერის დამატებით ოფციას წარმოადგენს ეს. დამატებით ოფციას. ეხლა მე ესე იგი. დიახ. ეხლა ესე იგი შემდეგი რეალიზაციის ძირითადი პრინციპები რა არის? რეალიზაციის ძირითადი პრინციპები ჩვენ ნატურალური კომპონენტების გამოყენება ყოველ ტექნოლოგიურ სასოფლო სამეურნეო ეტაპზე. ესე იგი, აქ არის ლაპარაკი ბიოგომოსზე, რომლის რეალიზაციის ძირითადი პრინციპი არის პირველი, ნატურალური კომპონენტების გამოყენება ყოველ ტექნოლოგიურ და სასოფლო სამეურნეო ეტაპზე. ყველა სახის ნედლეულისა და კომპონენტების გამოყენება ნარჩენების გარეშე ყოველ ეტაპზე. კვების ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება. წარმოებაც ეს არის მესამე და მეოთხე 6 წლის განმავლობაში კვლევების შედეგად მიღებული პრაქტიკული მიდგომის მდიდარი გამოცდილებისა და მეცნიერული ცოდნის გამოყენება. ეს ყველაფერი შედის აი ამ რეალიზაციის პრინციპებში. შემდეგ ორანჟერიის გაცრავად ორანჟერიის კომპლექსის შემადგენლობა რა არის? ბიოსფერული ორანჟერიის ტიპის კომპლექსი, ეს არის დახურული საწარმო სასოფლო სამეურნეო კომპლექსი სუბტროპიკული კლიმატით, რომლის შემადგენლობაში შედის შემდეგი გადაწყვეტილებები. ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ აი ამ გადაწყვეტილებებზე. შემდეგ გადაწყვეტილებები: სასათბურო მეურნეობა, რა გადაწყვეტილებები მიიღო კომპანიამ? ეს არის სასათბურე მეურნეობა, ორანჟერია სუბტროპიკული მიკროკლიმატით. ერთი. მეორე, ნაკვეთი ფქვიერი ბიოჰუმუსის უტერას წარმოებისათვის. ნაკვეთის ნიადაგის ელექსირის, ნაკვეთის ნიადაგის ელექსირის. შემდეგ გეტყვით შემდეგი რა არის? დიახ. ნაკვეთის ნიადაგის ელექსირის უტერას წარმოებისათვის, ნაკვეთები ძვირფასი სოკოებისა და სამკურნალო ბალახების მოსაყვანად. ნაკვეთი მწერების მოსაშენებლად. ესე იგი, აი ეს მწერები შედის სწორედ ამ ბიოგუმუსის სიტუაციაში, იმიტომ რომ მათთვისაც არის ეს საკვები და მათი მოშენება ამ ეკოლოგიურად სუფთა ნივთიერებებით არის ფაქტიურად შესაძლებელი. ხო,
აი ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყურადღება არის მისაქცევი აქ, ხო? მიზნობრივი მიმართულება რა არის? ესე იგი, მიზნობრივი მიმართულება ნიშნავს ინგლისურ ენაზე S, B და C. SPC 23 ნიშნავს 23 წელს იძლევა ორგანული სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების შესაძლებლობას. ბიოჰუმუსის და ნიადაგის ელექსირის უტერას საფუძველზე. მოსავლიანობისა და ხარისხის მნიშვნელოვნად უფრო მაღალი მაჩვენებლებით. ორგანული სასუქების ბიოჰუმუსის ნიადაგის ელექსირის და უტერას წარმოება ნედლეულის ბაზის და გაყიდვების ბაზრის უშუალო სიახლოვეს უზრუნველყოფს რეალიზებადი პროექტის დამატებითი მოგება. აქ შეიძლება ინფორმაციულად არის ძალიან დატვირთული ეს გვერდი, მაგრამ მინიმალურია, რასაც მაგალითად კომპანია გვთავაზობს, რომ ეს მაინც როგორც საპრეზენტაციო მასალა იყოს გადმოცემული. საბოლოო პროდუქტი, რასაც ღებულობს ადამიანი, ეს რა არის? საბოლოო პროდუქტი არის ნიადაგის ელექსირი, აი ესე თხევადის სახით მოცემული ბიოჰუმუსის საფუძველზე უტერა. ეს არის ნიადაგის ელექსირი. ნიადაგი, რომელიც უნდა განაყოფიერდეს, განოყირდეს ამ თხევადი ბიოჰუმუსის საფუძველზე, და ის ნიადაგი, რასაც მოგვცეს მცენარეს, აკვებს, აი ეს იქნება იმისი შედეგი უტერას. ორგანული ნიადაგის გრუნტი. ხა რას ნიშნავს გრუნტი? აი ამ თხევადით ნაყოფიერდება ნიადაგი, რასაც ვთესავთ. ორგანული ნიადაგის გრუნტი ბიოჰუმუსის უტერას ფხვიერი ბიოჰუმუსის საფუძველზე. ესე იგი, აი ამითი ნაყოფიერდება მიწა, ეს არის ფხვიერი ნივთიერება, ხო, მიწის სახით, და ფხვიერი ნივთიერება ეყრება როგორც ტერიტორიულად, სადაც გინდათ რომ გამოიყენოთ, ზემოდან მოსაყრელად არის ფხვიერი სახით, ხო? შემდეგ ძვირფასი სამკურნალო სოკოები და მცენარეები. აი ეს ძვირფასი სამკურნალო სოკოები და მცენარეები არის მოყვანილი, ესე იგი, ამ უტერას მეშვეობით და გამომდინარე, ესე იგი, აქედან უტერას მეშვეობით გამომდინარე, აქედან იგი გამოყენებულია შემდეგ უკვე ან მედიკამენტებში, ან წამლებში, ან რაღაცა ის ნივთიერების შესაქმნელად, ხო? ბოსტნეული პროდუქცია, პომიდორი, იტრი, მწვანელი, მიკრომწვანელი. ეს არის, როდესაც თქვენ პატარა ადგილას, მაგალითად რაღაცა კვადრატულზე თუნდაც, გინდათ მოიყვანოთ აი ეს მცენარეები, პომიდორი, იტრი, მწვანელი, და მიიღოთ, შედეგად მიიღოთ, ესე იგი, უნიკალური, რაოდენობრივად, ხარისხობრივად, კარგი პროდუქცია, ხო? შემდეგია ხილის პროდუქცია, მარწვე, ურძენი, მანგო. ეს სამი მცენარე არის გამოცდილი ამ ბიოჰუმუსით მოყვანის შემთხვევაში. როგორია მარწვე, როგორი არის ურძენი, რომელიც ვაზზე მოდის და ეს ვაზი არის განაყოფიერებული ასეთი ნიადაგის გომუსით, და მანგოც არის მცენარე, რომელიც ასე ვთქვათ, მასზე გამოცდილება არის, არსებობს და აქვს ძალიან კარგი შედეგობრივი, რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლები. და მეცხოველეობის პროდუქცია არის მწყერების მოშენება. მეცხოველეობის პროდუქცია ეს არის. ბატონო, შემდეგი. ესე იგი, შექმნილი პროდუქტის კონკურენტული უპირატესობები რა არის? პროდუქტი შეიქმნა, მართალია, მაგრამ დღეს ბაზარზე რომ ამიღოთ, თუნდაც საქართველო, ხო? საქართველოში ბიოგოუსის პროდუქტი ხანია მუშაობს. ესე იგი, არსებობს სხვადასხვა ბიოგოუსები და აქ არის ლაპარაკი შექმნილი პროდუქტი რომ შეიქმნა, რამდენად კონკურენტუნარიანია და რა უპირატესობებით გამოირჩევა. ნატურალური კომპონენტები მას აქვს ასეთი: საწყისი ნედლეული სახით მხოლოდ ბუნებრივი კომპონენტები გამოიყენება. შეიძლება არსებობს გომუსები სხვა, მაგრამ ეს ასახელებს თავის უპირატესობებს. ბუნებრივი კომპონენტები გამოყენება, ორგანული შენაერთების ბალანსი არის, როგორი დაბალანსებული შემცველობა აუმჯობესებს მცენარეული პროდუქციის ხარისხს. ეს მეორე, ჰუმინური მჟავების მარილები, რომელსაც შეიცავს ეს გომუსი, ეს არის შემადგენლობაში ჰუმინური მჟავების ყველა მარილისა და ძვირფასი მიკროორგანიზმების არსებობა. შემადგენლობაში ჰუმინური მჟავების ყველა მარილისა და ძვირფასი მიკროორგანიზმების არსებობა. მიეკუთვნება უსაფრთხო, ნაკლებად საშიშ ჩხილებში ეჩასმული ნივთიერებების კატეგორიას. Ну, ეს ალბათ აუცილებლად მიუთითო, რომ არის ნაკლებად საშიში, თუმცა ამის მიუთითებლობა ალბათ არ შეიძლება, მაგრამ
სინამდვილეში ძალიან უსაფრთხო, თითქმის 100% უსაფრთხო ნივთიერებების კატეგორიას მიეკუთვნება. აქ არის გამოყენებული ყველაფერი ბუნებრივი და არის შექმნილი არის ესეთი პროდუქტი, რომელსაც ქვია გომუსი, ხო, ელიქსირი. ელიქსირის უტერას გამოყენების სარგებელი რა არის? ჩვენ დავალაბარ, ჩვენ ვილაპარაკეთ უპირატესობებზე, ეხლა საუბრობთ სარგებელზე. ამაღლებს მოსავლიანობის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ხარისხს. ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენ ავიღებთ 1 კვადრატულ მიწაზე და გამოვიყენებთ უტერას ელიქსირს, ჩვენ მივიღებთ რაოდენობრივ და ხარისხობრივად ძალიან დიდი რაოდენობის და მაღალი ხარისხის პროდუქტს. ნუ დიდი რაოდენობის 1 კვადრატულ მეტრს რომ არ შეეფერება, თუ ის ბუნებრივად დათესე, იქ მაგდე რაოდენობას ვერ მოიყვან. მაგრამ თუ მაგალითად ამ ელიქსირს გამოიყენებთ, იქ რაოდენობრივად და ხარისხობრივადაც მაჩვენებელი ძალიან მაღალი იქნება. ეს არის გამოყენების სარგებელი რა არის? აჩქარებს მცენარეთა ზრდას და განვითარებას, აი რაზედაც ახლა მე ვილაპარაკე. დროშიც კი განსხვავებული პერიოდის, ესე იგი, მე ვთქვი, რომ აქ არის რაოდენობა და ხარისხი, მაგრამ აქ არის ლაპარაკი აჩქარებს მცენარეთა ზრდას და განვითარებას. ეს ნიშნავს, რომ თავის დროულად არის მოსავალი, რომელსაც აქვს აი ესეთი კარგი შედეგი. თავის დროული და რა თქმა უნდა დაგვიანებული და ასე შემდეგ იმ რაოდენობის მოყვანას რაც შეიძლება კვადრატულზე მოიყვანო მაგალითად უტერას ელიქსირით იმ რაოდენობის და იმ ხარისხის მაჩვენებელს იმ ხარისხის მოყვანას კიდე დრო ჭირდება ხო ესე იგი ამ დროშიც კი ნორმაზე უფრო მალეა აჩქარებს იმიტომ წერია რომ ეს მცენარეს და იმაზე უფრო ადრე და წიფდება იმაზე უფრო და ვიდრე არის მისი ნორმირებული დრო ხო იცავს მცენარეებს დაავადებებისა და გამავნებლებისაგან. თუ აი ამ ადგილასაც და ჩვენ გამოყენებული გვაქვს უტერას ელიქსირი და არსებობს რაიმე ან ნიადაგის პრობლემა აქ რაღაცა მინუსები და ასე შემდეგ, ფაქტურად მცენარეები იქ დათესილი მცენარეებიც უნდა მოვიდეს დაზღვეულია აბსოლუტურად ყველაფრისაგან. აქ ეს არის მითითებული. აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგის ნაყოფიერებას. ეს რას ნიშნავს, რომ ერთხელ გაკეთებული ბიოგოუსი აღადგენს თუ ის არის უნაყოფო ნიადაგი მას აღადგენს და თუ ის თუნდაც ნაყოფიერია და კიდევ ნაყიერებთ ის დიდხანს გრძელდება მისი გამოყენების ეფექტურობა აი ამ ნიადაგზე ლაპარაკი აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგს ნაყოფიერებას ესე იგი თუ მაგალითად აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგს ნაყოფიერებას აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგს ნაყოფიერებას როგორც წერია არ ვიცი ამ შემთხვევაში თუ არა აქ ნაყოფიერება კარგი აღადგენს, შემდეგ ნარჩუნებს და ეს ხანგრძლივდება, ხო? ამცირებს ძილე ლითონების და რადიონუკლიდების შემცველობას მცენარეებში. ესე იგი, აქ არის ლაპარაკი იცავს მცენარეებს დაავადებებისაგან და გამავლებლებისაგან, ეს ნიშნავს, რომ იგი ამცირებს ძილე ლითონების და რადიონუკლიდების შემცველობას მცენარეებში და ნიადაგში, რა თქმა უნდა. ასტიმულირებს სასუფთა მიწების ნიადაგში ათასობით სახეობის სასარგებლო მიკროორგანიზმების ასოციაციების განვითარებას. ესე იგი, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ თუ მაგალითად სასოფლო-სამეურნეო მიწებს ნიადაგში ათასობით სახეობის სასარგებლო მიკროორგანიზმების ჭირდება, სწორედ აქ ხდება განვითარება მიკროორგანიზმების, იმიტომ რომ არის გამოყენებული მეგობრებო ნებრივი საშუალებებით შექმნილი ელექსირი უტერა. აი ეს არის გამოყენებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მივახციოთ ყურადღება, ხო? შემდეგ უტერა სასუქმა გაიარა ტესტირება. აი ამ უტერამ სასუქმა გაიარა ტესტირება კულტურებზე, რომლებიც მოყვანილია ჩვენში ფერმერული მეურნეობის და კერძო მეურნეობის მიწებზე. ესე იგი, კვლევები და დასკვნები ძალიან მნიშვნელოვანია, ხშირად კითხულობენ ხოლმე, რომ რა კვლევები და რა დასკვნები დაიდო ამ ყველაფერზე, ხო? უტერა სასუქმა გაიარა ტესტირება კულტურებზე, რომლებიც მოყვანილია ჩვენში ფერმერული მეურნეობის და კერძო მეურნეობის მიწებზე. შემდეგ უტერა სასუქს გააჩნია MSDS-ის უსაფრთხოების საერთაშორისო პასპორტი და სახელმწიფო ორგანოების ოქმები, რომლებიც არეგულირებს ბელარუსის რესპუბლიკის სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას, რაც ადასტურებს პროდუქტის ხარისხს. თქვენ კარგად იცით, რომ ბელორუსიაში ანატოლი უნიცკის აქვს წარმოება სატრანსპორტო სისტემების მინსკში და აქვს მარინა გორკაში აქვს
ტერიტორია, სადაც მოყვანილი აქვს ეს ეკოლოგიური გარემო აქ შექმნილი და სწორედ აქ ტარდებოდა ცდები, კვლევები და დასკვნები ციდებოდა სწორედ მარინა კურკაში ამ ტერიტორიებზე მის განვითარებისა და მისი დადასტურებისა და ასე შემდეგ. ზოგადად უტერას ფორმულა იქ შეიქმნა. გამოყენებაც მისი იქ მოხდა, კვლევებიც იქ მოხდა, დასკვნებიც იქ დაიდო. ასე რომ ჩვენ გვინდა თუ ეს არ გვინდა, ბელორუსის ტერიტორია, კონკრეტულად მინსკიდან 50 კილომეტრში, მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე ეს ყველაფერი უკვე მომხდარია და დადასტურებულია. ესე იგი, უტერას სასუქის გამოყენების შედეგები 22 წელიწადში უკვე გამოყენებული იყო სასუქი. უტერა მინსკში, ნუ ბელორუსში და დაინახეს, რომ პირველი იყო მოსავლიანობის ზრდა, მეორე იყო კულტურების გემოს ხარისხის გაუმჯობესება, რომ გასინჯავი სხვა ნერვი გემოსია და მესამე მცენარეთა მდგომარეობის ამაღლება სტრესის მიმართ. ეს ნიშნავს სტრესის მიმართ, რომ თუ საქმე ისე არ არის, ან ნიადაგი არ ვარ, ან რაღაცა ფრთხილი შეუშალა, ან ქარია, ან წვიმაა ზედმეტი და ასე შემდეგ, ამ მცენარეებს აქვს მაღალი ხარისხის მდგომარეობის კოეფიციენტი. და ისინი უძლებენ, ახლა მასში კახეთში რო შეთქვა იყო, შეიძლება იმას ვერსამ უტერას პროდუქტმა გაუძლოს, მაგრამ რეალურად გამძლეობა აქვს მეტი, გრადობის ხარისხი მაღალია. გამიგეთ? აქ ხო ვილაპარაკეთ ფერმაზე, უპირატესობებზე ვილაპარაკეთ, რას მოგწევს ვილაპარაკეთ, მაგრამ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ რითი განსხვავდება ეს, რატომ არის ეს უპირატესი და თუ არჩევა საკეთებს, რომ გომუსი გამოიყენოს ადამიანმა თავის მეურნეობაში, როგორ უნდა გამოიყენოს და ასე შემდეგ. და რატომ უნდა გამოიყენოს სხვა გომუსი და რა ეს? ან რატომ ეს და სხვა არა, ხო? ამიტომ ძალიან დეტალებში არის გარკვევა საჭირო. ეხლა შემდეგ, ესე იგი, რას უზრუნველყოფს ეს სისტემა? ეს არის sustainable biosphere-ის კლუსტერი. რას ითვალისწინებს? უსაფრთხოებას, საკვები პროდუქტების სანდოობას. ეს არის სტანდარტი, სტანდარტები ხია. გრადია ადგილობრივი მცენარეობა და მეცხოველეობა გრადია და კომპლექსური ნარჩენების მართვა შეიძლება. ეს ნიშნავს არის ბიოპროდუქცია, გამიგეთ, ბიო. ესე იგი, SBC-23-ის ფარგლებში ნიშნავს არის საყოფა ცხოვრების ნარჩენების გადამუშავება ხდება 75-85%, ესე იგი 25 წელიწადში 175, ესე ბოდიში 75% მოხდება და 25 წელიწადში 85%. ეს იქნება მყარი საყოფა ცხოვრებო ნარჩენების გადამუშავება. ფაქტურად ნარჩენი არაფერი აღარ იქნება, ხო? წარმოქმნის შემცირება საყოფა ცხოვრებო ნარჩენების გადამუშავება 1.4 კილოგრამამდე ადამიანზე დღეში 25 წელიწადში იქნება ასე. Ну, ახლა იცით რა არის საერთოდ ეკოლოგიური პროდუქციას და ამას ყველაფერს აქვს თავისი მაჩვენებლები და სტანდარტები და ეს არის აუცილებელი პირობა, რომ თუნდაც ეს ნარჩენები რაც რჩება, ისინი ბუდებაში არ უნდა იკარგებოდეს, არ აბინძურებდეს გარემოს, არ უნდა კვდებოდეს, არ უნდა იკარგებოდეს ყველაზე მთავარი საერთოდ და იგი უნდა აღდგენისკენ მიდიოდეს. ამიტომაც ასეთი მექანიზმი აქვს შემუშავებული. კვლევითი სამუშაოები, რომელიც ჩატარდა უტერასთან დაკავშირებით, უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში იუნესკოს კომპანიების ჯგუფის მეცნიერთა გუნდის მიერ ყოველდღიურად არის შესწავლილი ნიადაგის შემადგენლობები. მათ შორის უდაბნოს და მაკრო და მიკრო, ულტრა მიკრო ელემენტების ცირკულაცია ცოცხალ ორგანიზმებს შორის, ფლორა, ფაუნა, მიკროფლორა და მიკროფაუნა. ესე იგი, ეს ნიშნავს კი ბატონო, ესე იგი, აქ არის ლაპარაკი, ახლა ერთი წუთით მიგვაბრებო, რომ აქ არის ლაპარაკი კვლევებზე, რომელიც უკვე დადასტურებულია. იცით რა, ჩვენ ეს პროდუქტი მოგვეწოდა მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი უკვე ჩატარებული არის, გამიგეთ? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამაზე ყურადღება მივაქციოთ. შეიძლება ამ პროდუქტზე რამდენიმე წლის წინ გამოშვა, მაგრამ ამაზე მუშაობდა იუნესკო მარინა გორკაში.
ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე მიდიოდა კვლევები, მიდიოდა თვითონ მოსავალი უკვე მერამდენე წელია. ეს მოსავალი კეთდება, ამოდის ასე ვთქვათ ამ ტერიტორიებიდან, მოწმდება, იკვლევენ, მოკლედ წლები აქვს უკან, ისევე როგორც Skyway-ს ტრანსპორტს, SVC-ს ტრანსპორტს აქვს მინსკის ტრანსპორტს უდიდესი წარსული და ამ 40 წლიან გამოცდილებას ეყრდნობოდნენ ჩვენი ინვესტორები და აკეთებდი ინვესტიციას, ასევე აქ არის ლაპარაკი ისეთ კვლევით სამუშაოებზე და ისეთ პროცესებზე, რომელიც წლებია მიმდინარეობს და ეს უკვე დადასტურებულია. დღეს აი ხასურეთ ამაზე ვსაუბრობთ, რომ სამეცნიერო საქმიანობა SBC-ს 23-ის დროს რა გაკეთდა, რა ჩატარდა, რა კვლევები იყო და ამაზე ყველაფერზე არის საუბარი ახლა ამ წუთში, ხო? ესე იგი, სხვადასხვა ჩატარდა მცენარეთა ზრდის კვლევები. რა მიმართულები ტარდებოდა, როგორ იზრდება მცენარე? აი ამ მიმართულებით როგორ იზრდება? სხვადასხვა ტიპის გრუნტებზე, მათ შორის უნაყოფო ქვიშაზეც კი გამოცდილი. ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით ძირითადი სასუქის სახით. ესე იგი, ძირითადი სასუქი რას ნიშნავს? უნაყოფო სხვადასხვა ტიპის გრუნტზე, უნაყოფო ქვიშაზეც კი ნიშნავს, რომ ერთადერთი ელექსირი, რომელიც გამოიყენებოდა რის საფუძველზე საკმცენარები იზრდება, ეს არის უტერა. ძირითადი სასუქის სახით ნიშნავს, რომ ძირითადი ეს არის. ქვიშა არის იქ, რაღაცა ნიადაგია, მაგრამ ძირითადი ეს არის. ფაქტობრივად ამაზეა გაზრდილი მცენარეები. იქ იყო ლაპარაკი არამარტო თხევადი, რომელთაც ქვიშა თუ მიწა უნდა განაყოფიერდეს, არამედ თვითონ ქვიშის ფხვიერიც არის. ფხვიერი არის უკვე ნიადაგი. შესაძლებელი რომ ეს ნიადაგი იმ რაოდენობით გადავიდეს იმ ტერიტორიაზე, სადაც არის უნაყოფო ქვიშა, უნაყოფო ნიადაგი და იქ დამყარდეს, ასე ვთქვათ, ეს მიწის გადატანა, ჩატანა და განაყოფიერება იმ ქვიშის, ესე იგი, ეს არის შესაძლებელი. თავი არის კიდე, რომ რა რაოდენობის არის საჭირო, თუნდაც უნაყოფო ქვიშაზე, რა რაოდენობის უტერაა საჭირო, რომ იქ მოხდეს განაყოფიერება, განოყიერება ნიადაგისა, რომ იქ უკვე მივიღოთ ჩვენ შედეგი. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, პროცედურად რა რაოდენობა ჭირდება. შემუშავდა აგრონომიური თვალსაზრისით ძვირფასი. თვალსაზრისით ძვირფასი რა? ნიადაგის აერობული და ანაერობული მიკროორგანიზმების ინოკულატის დამზადების ტექნოლოგია, ფხვიერი ბიოგომუსის უტერას გამოყენებით. იგი აქ რაც არის დასახელებული, მეგობრებო, ეს უტოლდება და უთანაბრდება ამ უტერას დონეზე ნიადაგმა, რაც უნდა მიიღოს ნივთიერებები, რომ ის განაყოფიერდეს. ესე იგი, მისი აქ არის ჩამოთვლილი, აი ეს რო წერი, აერობული, ანაერობული მიკროორგანიზმების ინოკულატის დამზადების ტექნოლოგიაო. ეს ყველაფერი არის ჩამოთვლილი, იმიტომ რომ ეს არ იქნება, თუ ფხვიერი ბიოჰომოსის უტერა არ იქნება გამოყენებული. მე წეღანაც ვთქვი, უნაყოფო მიწებზეც კი გამოყენებული არის სწორედ ეს ფხვიერი უტერა. შერჩეულია შემცველობა და დადგენილია რეკომენდაციები ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით. ესე იგი, აქ რო ცდები ჩატარდა და შედეგები დაინახეს და მიიღეს, აქ არის შერჩეული შეგნებულად, ესე იგი, და დადგენილი რეკომენდაციები ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით. ბოსტნეულის, ხილის, მარცვლეულის, პარკოსანის, ზეთოვანის და ტექნიკური კულტურების გამოსაყვანად ღია და დახურულ გრუნტში. აი ეს ყველაფერი ახლა რაც ჩამოვთვალეთ, ამას ყველაფერს აი ეს ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით ვაკეთებთ. ბოსტნეული მოყავთ, ხილი მოყავთ, მარცვლეული კულტურები, პარკოსანი კულტურები, ზეთოვანი და ტექნიკური კულტურები, ხო? აი ეს მოსაყვანად ღია და დახურულ გრუნტში. გრუნტი, რასაც ვთქვი, ნიადაგი შეიძლება იყოს როგორც სასათბურე მეურნეობა და შეიძლება იყოს ჩვეულებრივი, ესე იგი ფაქტურად ამის გამოყენება ორივე შემთხვევაში შესაძლებელი არის, ხო, ასეა რა? ასეა. კი ბატონო. ახლა დიახ. გადავედით შემდეგზე. რა გვაქვს შემდეგ მოცემული ჩვენ? სადემონსტრაციო პლატფორმა. კომპლექსი მაღალი საკვები ფასეულობით, საკვები ფასეულობის და მაღალი საკვები ფასეულობის და ხარისხის ორგანული ბოსტნეულის, ხილის,
და წვანილის მოსაყვანად მთელი წლის განმავლობაში. აქ არ არის ლაპარაკი, რომ სეზონით ჯერდება. აქ არის ლაპარაკი, რომ მთელი წლის განმავლობაში როგორ უნდა მოიყვანონ ბიოჰუმუსის მეშვეობით პროდუქცია. შეიძლება იყოს იანვარი, შეიძლება იყოს აი ქარი სასათბურე მეურნეობები ნაჩვენები. იგი საწყისი მოსავლიანობა 50 კილოგრამი წელიწადში ორანჟერის 1 მ² კვადრატ ფართობზეო. წარმოგიდგენიათ. 50 კილოგრამი წელიწადში 1 მ² კვადრატზე, გააქ 1 მ² კვადრატი ფართობი. იყენებ უტერას ბიოჰოუს. ამ 1 მ² კვადრატზე რამდენჯერმე, იგი წელიწადში რაღაც წერია, ეს ნიშნავს, რომ რამდენჯერმე შეიძლება მოიყვანო გააკეთო მეურნეობა, თუნდაც პომიდორის არ ვიცი აქ მცენარეები ჩამოთვლილი იყო. ბოსტნეულის ხო ვთქვათ და 50 კილოგრამი გამოგდის მთელი წლის განმავლობაში. რომ შენ ეს გააკეთო, გამიგეთ? შემდეგ საწყის ეფექტურობა რა არის? 100 ტონა ორგანული პროდუქცია წელიწადში 5 წლის შემდეგ 300 ტონაა. ორგანული პროდუქცია ქვია ბოსტნეულს. ყველგვარია ორგანული პროდუქცია მაგას ქვია. შემდეგ დაგეგმილია მოსავლიანობის ეტაპური ზრდა პირველი 5 წლის მანძილზე. მოსავლიანობის ეტაპობრივი ზრდა დაწყებული მაქვს დიდი ხანია და რატო არ შემოდიხარ? გასაგებია. დაგეგმილია მოსავლიანობის ეტაპობრივი ზრდა პირველი 5 წლის მანძილზე. ესე იგი ეს ნიშნავს, რომ თუ გამოყენებული იქნება უტერა სისტემატიურად ნიადაგზე და ვიღებთ რაღაცა ტერიტორიას, რომ ჩვენ დავაკვირდეთ აქ რა ხდება, ხო? ნიადაგის ელექსირის უტერას ფხვიარი ბიოჰუმუსის გამოყენებისა და მემცენარეობის ტექნოლოგიების გაუმჯობესების ხარჯზეო. ამას თუ გამოვიყენებთ ამ ტექნოლოგიებს გაუმჯობესებთ, ზემოთ იყო მაყვანილი მაგალითი 1 მ² კვადრატზე რა შეიძლება წელიწადში მივიღოთ 1 მ² კვადრატზე მეგობრებო. და თუ აქ არის ლაპარაკი რომ გაუმჯობესებაზეა ლაპარაკი, ესე გამოდის რომ 1 მ² კვადრატის გარდა კიდე სხვა ტერიტორიებზე მოიყვან და ეს 50 კილო გახდება 100 1000 და აქ არის ლაპარაკი 300 ტონაზე უკვე. 300 ტონა პროდუქცია შეგვიძლია მივიღოთ 5 წლის შემდეგ, მაგრამ 100 ტონა რომ მივიღოთ თუნდაც ერთ წელიწადში ორგანული პროდუქცია წელიწადში 100 ტონა წელიწადში. ეს რას ნიშნავს, ხო ხდებით? ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ ამის გაკეთება, ძალიან საინტერესო. უტერას მწარმოებელი კომპანიის შექმნის გეგმა. რა გეგმა აქვს თამათ? ესე იგი, ეტაპი პირველი, წარმოების შექმნა, რა უნდა გააკეთონ? პირველი არის წარმოების შექმნა. მცენარეებისათვის საკვები ორგანული ელემენტების გამოსაშვება და ბიოსფერული სასათბურე კომპლექსის ორგანიზება. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც ეტაპი უკვე დასრულდა. მეორე ეტაპის დასრულდა უკვე და მეორე ეტაპი რას რა იყო, ესე იგი სასოფლო-სამეურნეო კულტურების მოყვანის ორგანიზება ღია გრუნტში და ორგანული მეცხოველეობის წარმოება, წვერების მოშენება, ხარ იმ მხოლოდ წვერებზე ლაპარაკი, ხო? ეხლა იწყება მესამე ეტაპი. წარმოების განვითარება. ბოსტნეული, ბახჩეული კულტურების გადამუშავებისათვის არაბთა გაერთიანებული საემიროების მოსახლეობის მოთხოვნილებების საჭირო პროდუქციის გამოშვებით და რეალიზაციით. ეს არის მესამე ეტაპი, მეგობრებო. აქ უკვე რეალიზაცია უნდა მოხდეს. ძალიან საინტერესოა. ესე იგი, ეს ყველაფერი, რაზედაც ინვესტიციებზე ჩვენ გველაპარაკებიან, მეგობრებო, ეს ყველაფერი ხდება არაბეთის ემირატებში. ზუსტად იმ ტერიტორიაზე, სადაც ანტონიუსკი იჯარით რამდენიმე წლით აიყო ეს ტერიტორია, ამ ტერიტორიაზე უნდა მოხდეს მთელი ამ ბიოჰუმუსის გამოყენება და აი ამ მცენარეების, ამ ბოსტნეულის, ამ ყველაფრის მოღება და ამოსავლის აღება. ნახოთ, არაბეთის ემირატებში უამრავი ცდებია ჩატარებული, უამრავი რაღაც სიახლები ინერგება და მე არ ამახეჭრიო, შეიძლება კიდევაც არის რაღაც დანერგილი სხვა ქვეყანას გაშეთავაზებული, მაგრამ ფაქტი არის, რომ ანატოლი მინსკი რაღაც სატრანსპორტო სისტემებს აკეთებს, ეს რეალობაა, მეგობრებო, ეს მინდა გითხრათ, რომ ეს რეალობა უკვე ხდება და ეს არის ძალიან ახლო პერსპექტივაში, ახლო მომავლის ამბავი და არა რაღაცა შორეულის, ხო? გადაწყდა შემდეგი ამოცანები, ხა რა ამოცანებია გადაწყვეტილი? უკვე, წავიკითხოთ, ხო?
გათვლილია ესე იგი მაკრო და მიკრო ультра микро элементების ორგანული ფორმების მიღების ბიოქიმიური პროცესები. ეს უკვე არის გადაწყვეტილება, რომელიც ხდება. ჩატარებულია ექსპერიმენტული კვლევები პროდუქციის შემადგენლობისა და ტექნოლოგიური პროცესების ოპტიმიზაციის მხრივ. ესეც უკვე არის გაკეთებული. შემუშავებულია ოპტიმალური შემადგენლობა, ჩატარდა ქიმიური, ბიოქიმიური და ტოქსიკოლოგიური კვლევები. ესეც ყველაფერი უკვე გაკეთებულია. შემუშავდა ტექნოლოგიური პარამეტრები, დამზადდა ნიადაგის ელექსირის უტერას ექსპერიმენტული პარტია. უკვე მზადდება, ესე იგი ეს ექსპერიმენტული პარტია, რომელიც დამზადდა მინსკის წარმოებაში. ეს ესე იგი უკვე არსებობს. შემუშავდა საკონსტრუქტორო ტექნოლოგიური დოკუმენტაციის სქემა ნიადაგის ელექსირის უტერას და ბიოჰუმუსის საწარმოებელი ხაზის მიმართულებით. გამიგეთ? ეხლა ესენი ყველაფერი უკვე გადაწყვეტილი ამბებია და ეს უკვე კეთდება. მუშაობა პროდუქციის სერტიფიცირებაზე. ეხლა უკვე როცა ეს არსებობს და უკვე მისკის ქარხანა ეს გააკეთა, ეხლა აი ეს პროდუქცია უნდა მოხდეს მისი სერტიფიცირება და ოკუპაჟება და ასე შემდეგ სახელწოდების მიცემა. დარეგისტრირებულია ტექნიკური პირობების გამოსაშვებ პროდუქციაზე. გამოსაშვებ პროდუქცია უკვე მზად არის, მეგობრებო. ბიოჰუმუსი ტექნიკური პირობები. აქვს თავისი ნუმერაცია 23 წლის. და რა თქმა უნდა, აი ეს რაც არის ეხლა აი ამაში. კი ბატონო, აი ნახეთ, აი აქ. ნიადაგის ელექსირი უტერას ტექნიკური პირობები. ეს არის მისი ნუმერაცია და ტექნიკური პირობებია. სასუქი თხევადი ორგანული კომპლექსური მცენარეებისათვის უტერას ტექნიკური პირობები. ესეც არის მოცებული უკვე რეალობაში. გამიგეთ? დიახ, ეხლა ინტელექტუალური საკუთრების შექმნისა და დაცვის გეგმები. აი ეს ყველაზე მთავარი და ჩვენ გვაინტერესებს. სამუშაოების ჩატარება დაფუძნებულია შემდეგ უკვე არსებული ინტელექტუალურ საკუთრებაზე. უკვე არსებულია ეს ინტელექტუალური საკუთრება ანატოლი ლინსკის ეს აქვს. ფქვიერი ბიოჰუმუსის უტერას მიღების ორიგინალური ტექნოლოგია ადგილობრივი ინოკულატის სახით ნიადაგის მსოფლიო ბანკიდან ინოკულატის გამოყენებით. ეს არის პირველი და მეორე ნიადაგის ელექსირის უტერას შემცველობა და მისი წარმოების ტექნოლოგია. ეს არის მეორე. ინტელექტუალური საკუთრების დაცვის საკვანძო თავისებურებები რა არის? ჩვენ კარგად ვიცით რა არის ინტელექტუალური საკუთრება, რომელზედაც ჩვენ დიდი ხანია საუბრობთ და ეს ეხებოდა ესეც ეს პროდუქციას. აი ახლა ნახეთ რა არის ეს ინტელექტუალური საკუთრების დაცვის საკვანძო თავისებურება, რა როგორ დავიცვათ ეს ინტელექტუალური საკუთრება, ხო? შეიძლება ვთქვათ, მაგრამ დაცვის უნარი არ გქონდეს. სამუშაო ითვალისწინებს ასეთ რამეს: ელექსირის უტერას და ნიადაგის გრუნტის წარმოების ორიგინალური ტექნოლოგიის შექმნას. მცენარების მოსაყვანად ღია და დახურულ გრუნტში, მაღალი ბიოგენურად აქტიური და პროდუქტიული მოქმედებებით, რომელიც დაცული იქნება პატენტებით. აი ეს ყველაფერი ხო უკვე გაკეთდა. და მეორე წარმოებაში მომზადებული იქნება შესაბამისი ტექნიკური პირობები, ტექნოლოგიის სიახლეს წარმოადგენს მიკროორგანიზმების წარმოქმნის ბიოტექნოლოგიური პროცესების გამოყენება და მათი დამატება ინოკულატის სახით ძირითად ტექნოლოგიურ პროცესში. ასეა თუ ისეა, მეგობრებო, ჩვენ ახლა ფაქტობრივად ამ პრეზენტაციის დასკვნისკენ მივდივართ და მნიშვნელოვანია რომ ეს გავაგებინოთ ადამიანებს. სისტემა ბიოსფეროს კლასტერის რეალიზაციით არაბთა გაერთიანებულ საიმედოში შესაძლებელი იქნება. რა იქნება შესაძლებელი? ეს არის ორგანული სასუქის, მაღალეფექტური და მაღალ რენტაბელობის მქონე პროდუქციის, ფხვიერი ბიოჰუმუსის და ნიადაგის ელექსირის უტერეს წარმოება. არაბთა გაერთიანებულ საიმედოებში და მსოფლიო ბაზარზე რეალიზება მათი. არაბეთშიც რეალიზება არის და სოფლის სხვადასხვა ბაზარზეც რეალიზება. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია რეალიზება გავაკეთოთ. რეგიონის მოსახლეობის უზრუნველყოფა, ხარისხენი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის საკმარისი რაოდენობით. ნუ აქ არის ლაპარაკია საიმერეებზე. ცხოვრების წესის ამაღლება, ეკონომიკური მრავალფეროვნებისა და აყვავებისათვის და ასევე
ეკოსისტემებისა და ეკოლოგიური პროდუქციის მომსახურების შენარჩუნებისათვის ხელი შეწყობა. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს 21 საუკუნეში ეკოლოგიური პროექტების ხარდაჭერა. ისევე როგორც Scavert Commons დაუჭირეთ მხარი და დაუჭირეთ ანატოლენსკის ამ საუკეთესო პროექტს მხარი, ასევე უნდა დაუჭიროთ მხარი მის ბიოგომოს, რომ ადამიანები რასაც აკეთებს ძალიან მაღალ ხარისხიანს და ამ მაღალ ხარისხიან პროდუქციაში ზუსტად ვიცით, რომ ის აკეთებს კეთილდღეობისთვის, კეთილი ცხოვრებისთვის, ბედნიერი მომავლისთვის, მზიანი და მწვანე საფარის შენარჩუნებისათვის და ჩვენი შვილების მომავლისათვის. ასე რომ, მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. დღევანდელი პრეზენტაცია ასეა თუ ისე აუცილებელია, რომ ჩვენ ჩავატაროთ ხოლმე. შემდეგ შეხვედრა დავგეგმოთ აუცილებლად Zoom-ში და უფრო დეტალებში გავიაროთ ის სარგებელი, რომელიც შეიძლება ჩვენ კომპანიამ გვარგუნოს აი ამ უტერეს პროექტის განვითარებისათვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ძალდებოდეთ.